მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენ იმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა. სამი კარტის ინფორმაცია, დღის ინფორმაცია, თუ როგორი დღე იქნება დღევანდელი დღე თქვენთან მიმართებაში. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მისმინეთ, შეიძლება თქვენი ყოფილი ადამიანი, ვიზიდაც რეზონირდება ეს ინფორმაცია, ვისაც ძალიან გამოადგება ეს ინფორმაცია. ინფორმაცია შეეხება პირად ურთიერთობას, ჯანმრთელობას, კარიერას, ფინანსებს, ბიზნესს და აგრეთვე ჩანაფიქრს, რასაც თქვენ გეგმავთ დღევანდელ დღეს. ნახოთ, აბა, შევხედოთ. სამ-სამი არკანი. ნახოთ რა ინფორმაცია, აი ესე გავაკეთოთ. ერთი, ორი და სამი. სანარჩენი ავიღოთ. პირადი ურთიერთობა დღევანდელ დღეს. რას უნდა ელოდოთ? რას უნდა ელოდოთ პირადი ურთიერთობიდან? პირადი ურთიერთობიდან რთული სიტუაცია ჩანს პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. ურთიერთობა, რომელიც საჭიროებს განახლებას, რეაბილიტაციას, გაცოცხლებას, თორე მიდის ბოლოსკენ. პიროვნება, რომელიც ძალიან გაჯიუტებულია, თქვენი პარტნიორი სავარაუდოდ ძალიან გაჯიუტებულია, ძალიან განერვიულებულია და გაღიზიანებულია. ვნახოთ, აბა, პერსპექტივა ამ ურთიერთობის შემოტრიალების, ვნახოთ, ხო? ამ ურთიერთობის განახლების და შემოტრიალების. რაღაც ძალიან არჩქარობს თქვენი პარტნიორი და უფრო გაგვირდებათ. გაგვირდებათ, ჩემო კარგებო. მაგრამ თქვენ ფლობთ რაღაც ისეთ მაგიურ, როგორ გითხრათ, ენერგიებს თუ ინტუიციას თუ რა, თქვენ შეგიძლიათ ამ სიტუაციის შემოტრიალება ისე, როგორც თქვენ გინდათ. აი ნახეთ, ამოხვედით თქვენ. თქვენ რომ არა აი ეს უნარი, ძლიერი ქალბატონი ჩახართ, ეს სავარაუდოდ ქალბატონის არის, ქალბატონის ინფორმაცია. თქვენ რომ არ ქონდეთ ეს უნარი, ალბათ ეს პიროვნება გავიდოდა თქვენგან. თქვენში არის რაღაცა ნიჭი, ქალური რაღაც დიპლომატია და თქვენ იბრუნებთ ამ პიროვნებას და ინარჩუნებთ ამ ურთიერთობას. ნუ ეხლა უნდა უღირდეს ადამიანს, რა თქმა უნდა, ასეთნაირად პიროვნების შენარჩუნება, ხო? მაინც შეხედეთ სიტუაციას, როგორ განვითარდება, ხო? შეხედეთ სიტუაციას. ეშნაკობით და დიპლომატიით დამორჩილებული ადამიანი, რა ვიცი, დიდხანს რამდენად გასტანს თქვენთან და რამდენად იქნება თქვენთან, რაღაც კითხვისიშნები დაიბადება ალბათ, ხო? მოგეთ გადახედეთ თქვენს ურთიერთობას, უნდა გიღირდეთ ეს ადამიანი. შეიძლება ბოლომდე არც იცნობდეთ, აი ესეც არის. მოკლედ, დღევანდელი ინფორმაცია ასეთნაირი ამოვიდა პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. შემდეგი: კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. იცით რა არის ახლა? ეს ყველაზე არეზონირდება, რა თქმა უნდა. ცოტა ისეთი სპეციფიკური ინფორმაცია ამოვიდა, დღის ინფორმაცია პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. ყველაზე არეზონირდება, რაღაც ცოტა ისეთი ის იყო სიტუაცია. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, გადასარევად. გამარჯვებული გამოდიხართ, რაღაც ბედნიერი ხართ, კარგად მიდის საქმე, ფინანსური გამარჯვება, კარიერული გამარჯვება, კარიერული წინსვლა, შეიძლება ახალი სამსახური, დაწინაურება, ხელფასის მომატება, ნუ რაღაც აი ესეთი რაღაცა ჩანს კარიერა ფინანსებთან და ბიზნესთან დაკავშირებით. შემდეგ: ჯანმრთელობა. ვისაც ჯანმრთელობის პრობლემა აქვს, ვისაც ჯანმრთელობა აფიქრებს. ნახოთ, აბა, დღევანდელი დღის ინფორმაცია. მე პირად ურთიერთობას ისევ დავუბრუნდები, რომ თქვენ აი ესეთნაირად არ იყოთ რაღაცნაირად გულნაკლული. მეორე და მესამე ვარიანტს დავამატებ. ოღონდ ჯერ ჯანმრთელობაზე. ჯერ ჯანმრთელობაზე ვთქვათ, აბა, რა ინფორმაცია აქვს, რა ინფორმაცია იმალება. ჯანმრთელობა. ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, ვისაც აქვს ჯანმრთელობის პრობლემა. პატარა პრობლემა არის, საფიქრალი პატარა, კი ბატონო, ყველაფერს აკეთებთ იმისათვის, რომ გამოსწორდეს ჯანმრთელობა და მომწონსეს უკვე ენერგია, მხნეობა ჩანს და იმედი თქვენი, რომ ყველაფერი კარგად იქნება. რა თქმა უნდა,
ჯანმრთელობა თქვენ დაგიბრუნდებათ და ხანგრძლივად დიდი ხანი იქნები კიდევ, დიდი ხანი იქნებით ჯანმრთელად და კარგად. ჩანს კვერთხები, მხიარულება, დროსტარება და ასე შემდეგ. კარგი ხალხი, კარგი განწყობა რაც თავარი. აი ეს არის თავარი. კარგი განწყობა ან თავარი. კარგი განწყობა არის ყველაფრის წამალი. დამიჯერეთ, ყველაფრის წამალი. ამიტომ შეინარჩუნეთ პოზიტიური განწყობა და ყველაფერი კარგად იქნება. და ახლა ვნახოთ დღის ჩანაფიქრი, რასაც თქვენ გეგმავთ დღევანდელ დღეს. რასაც გეგმავთ. რასაც გეგმავთ თქვენ დღევანდელ დღეს. აბა ვნახოთ დღის ჩანაფიქრი. აბა ვნახოთ. 1 2 3 1 2 3 დღევანდელ დღეს მე გეტყოდით, რომ ფრთხილად უნდა გაიაროთ დღევანდელი დღე. რაღაცა სირთულეები იქნება. რაღაცა ცდუნებები, ცდუნებების წინაშე დადგებით. ეს შეიძლება იყოს ფინანსური შეთავაზება, ეს შეიძლება იყოს პირად ურთიერთობაში რაღაცა ცდუნება, რაღაც დიდი ლტოლვა, როგორ გითხრათ, აი ურთიერთობაში რაღაც დიდი ლტოლვა და მცდარი ნაბიჯის გადადგმა. ამისათვის თქვენ უნდა იყოთ ძალიან ფრთხილად, ფხიზლად, რომ ვინმე არ მოგატყუოთ, იმიტომ რომ აქ ამოვიდა აი ესეთი კაცუნა, რქებიანი კაცი. Ну, რა თქმა უნდა, ეს არ არის მართლა სინამდვილეში ეს ბეწვებიანი და რქებიანი ტიპი კი არ არის, არამედ ეს არის უბრალოდ გაფრთხილება, რომ თქვენ შეიძლება რაღაცა ცდუნების წინაშე დადგეთ დღევანდელ დღეს. აი ეს არის და ეს, მეტი არაფერი. უბრალოდ ფრთხილად გაიარეთ. ცოტაშორის პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით წეგანაც ამოვიდა ცოტა ისეთი პასუხი არასასურველი და ისევ პირად ურთიერთობასთან ამოდის აი ეს გამაფრთხილებელი არკანი, რომ ფრთხილად გაიაროთ თქვენ დღევანდელი დღე. შეიძლება უსიამოვნება იყოს მოსაოდნელი, აი ეს უსიამოვნებაც აირიდოთ თავიდან გესმით, როცა თქვენ ახლა გეცოდინებათ, რომ შეიძლება ასეთი რამე მოხდეს, აღარ დაუშვებთ ამას. ჩვენ ხო იმიტომ ვშლით ტაროსო, თქვენ იყოთ გაფრთხილებულები, ხო? ეს რაც შეიძლება პირად ურთიერთობაზე, არა, ბოლოს ჩანაფიქრი, ხო? დღის სიტუაცია, დღის ჩანაფიქრი. მოდით ახლა ვნახოთ დაპირებული დამატებითი კიდევ არკანები, სამ-სამი არკანი, კიდევ ორ ვარიანტს დაგიმატეთ პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. იმიტომ რომ ერთი პასუხი ამოვიდეს, ცოტა ისეთი სპეციფიკური პასუხი. და ვნახოთ ახლა. მოდი სამ ვარიანტს დავამატებ. 1, 2 და 3. 1, 2 და 3. მოდით ახლა მოახდინეთ კონცენტრირება. აი ამ დასტებისკენ, ნახეთ. 1, 2 და 3. ხედავთ? აი 1, 2 და 3. ჩაიფიქრეთ. ეს პირველში ვინ შეიფიქრეთ ახლა პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით, ნახოთ. ნახოთ, პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით და გამოდის ესეთი სიტუაცია. პიროვნება ჩანს, ზურგში ქცევით რაღაც, მაგრამ ეს პიროვნება არ გასულა ურთიერთობიდან, ეს უბრალოდ გაგვერდებათ თქვენ. გაგვერდებათ. თორე ეს ისევ დაბრუნდება, აქვს დიდი სურვილი თქვენთან ურთიერთობისა. უბრალოდ რაღაც აინტერესებს თქვენი ნაბიჯები, თქვენი ფიქრები და ასე შემდეგ. და ის ფიქრობს, რომ აი ცოტა ხანს რომ გადაგეთ ყურადღება მოვადუნოთ, ნახოთ, აბა მისი რეაქციები და გაგვერდებათ თქვენ. ვინც ახლა აქ ჩაიფიქრეთ, აბა ვნახოთ. ვინც აქ ჩაიფიქრეთ. ურთიერთობა ცოტა არ იყოს, არა ჯანსაღად გამოიყურება, აბა ვნახოთ რა ხდება ამ ურთიერთობაში. დღის ინფორმაციაზე ვსაუბრობთ. აქ თქვენ გზებს ეძებთ, გზებს, რომ რაღაცნაირად მიუდგეთ ამ პიროვნებას. რაღაც კითხვის ნიშნები ჩანს ურთიერთობასთან დაკავშირებით. მაგრამ ყველაფერი კარგად იქნება, შეტრიალდება ყველაფერი ისე, როგორც თქვენ გინდათ. აი ნახეთ, მოულოდნელად მოხდება შემოტრიალება სიტუაციის. რაღაც ისეთი ბედნიერება, რომელიც ძალიან გაგახარებთ. ეს არის მეორე ვარიანტი, აი ეგ შუიდან. და მესამე
მესამე ვარიანტი აი ეს იქნება. მესამე ვარიანტი ამოვიდა თეთრ რაშზე ამხედრებული მამაკაცი, რა თქმა უნდა ეს ინფორმაცია უფრო ქალბატონებისთვის არის და გზნობებით სავსე მამაკაცი მოაბიჯებს თქვენკენ მიზანმიმართულად, მიზანდასახულად, იცის მან ვისთანაც მიდის და ვის მიმართაც აქვს გზნობები. ეს ხართ თქვენ. ასეთნაირად შემოკარგებოდა სულდა ჩვენი დღევანდელი სამ-სამი არკანით ინფორმაცია, უფრო სწორად სამი არკანის ინფორმაცია, მოდით ასე დავარქვათ ჩვენ დღევანდელ ვიდეოს. სამი არკანის ინფორმაცია, დღის ინფორმაცია, რაც უნდა იცოდეთ თქვენ დღევანდელი დღისთვის. რის მიმართაც უნდა იყოთ ფრთხილად, როგორ უნდა გაიაროთ დღევანდელი დღე და ასე შემდეგ. დიდი მადლობა, რომ იყურეთ. დიდი მადლობა, რომ ჩემთან ერთად იყავით და ჩემთან ერთად ხართ, ვინც იწერთ ტაროს არხს, ვისაც გამოწერილი გაქვთ ტაროს არხი. გამოიწერეთ, რომ არ გამოგხედა ესეთი ვიდეოები, თქვენ ამ ინფორმაციებით იქნებით შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული ყოველი მოვლენის თუ სიტუაციის მიმართ. უკვე აღარ განერვიულდებით, უკვე აღარ გაგაღიზიანებთ რაღაცა მოვლენა, რაღაცა საკითხი, რაღაც ну рад შეიძლება მოხდეს თქვენ ცხოვრებაში, იმიტომ რომ თქვენ გეცოდინებათ უკვე წინასთა ტაროსგან, რომ შეიძლება ასე მოხდეს. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვით რომ საათი და თქვენთვის განსაზღვროთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენ დასვათ შეკითხვებს ტარო გიპასუხეთ. მე კი ვიქნები შუამავალი, მოგაწოდებთ ინფორმაციებს. ასე მუშაობს ტარო ჩვენთვის. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგატყოფნა, მშვიდობიანი, წარმატებული და ბედნიერი დღე გქონოდეთ. შემოკარგებო, ჩემი არხის გამომწერებო, ჩემი არხის სტუმრებო. მომავალ შეხვედრამდე.